საქართველოს ნაკრების კაპიტანმა ჯაბა კანკავამ რეიმსის საშინაო მატჩის აგების განიხსნა. მისი გუნდი სენტეტიეს მასპინძლობდა და მე-60 წუთის შემდეგ 0-1 აგებდა. რეიმსელებმა სტუმრების კართან გადამწყვეტი იერიში ბოლო წუთებზე მიიტანეს. 99 წუთზე კანკავა საჯარიმოს ჩაწოდებას მენდი ზუსტი დარტყმა მოყვა და ანგარიში გათანაბრდა. საბოლოოდ 1-1. რეიმსი 23 გულით სატურნირო ცხრილში მე-17 ადგილზეა და გასავარ ზონას 1 გულა აშორებს. თბილისის ვითამ ვითი ლიგაში ზედიზედ მე-17 მარცხი განიცადა ქართული კლუბი, ამჯერად მოსკოვში ევროპის ერთ-ერთ საუკეთესო კლუბ ცსკა-ს ესტუმრა და 62-98 განადგურდა. აღსანიშნავია, რომ ცსკა-მ საბრძოლო შემადგენლობა დაუპირისპირა ვითას და თამაშის სასურველ შედეგამდე მიყვანა არ გაშიროებია. მასპინძლებს 20 გულით ნანდო დე კოლომუ ლიდერა. ნიკოლას მაზურისის გუნდიდან კი საუკეთესო ამერიკელი ომარ ტომასი იყო 18 გულით და 15 მოხსნით. ვითა სატურნირო ცხრილის ბოლო ადგილზე რჩება. მომდევნო შეხვედრას კი 1 თებერვალს თბილისში რუსული ხინკის წინააღმდეგ ჩაატარებს. ესპანეთის საკალათბურთო ჩემპიონატში მე-17 ტურში ქართველი გულშემატკივრისთვის საინტერესო მატჩი შედგა. თორნიკე შენგელიას ლაბორალ ყუჩამ გიორგი შერმადინის ანდორას უმასპინძლა და 95-83 დაამარცხა. ორივე ქართველი კალათბურთელი სასტარტო ხუთეულში იყო. შენგელია მოედანზე 21 წუთი დაყოდა 11 გულა და 4 მოხსნა მოაგროვა. უფრო შედეგიანი იყო შერმადინი, რომელიც მიმდინარე სეზონში ძალიან დამაჯერებლად გამოიყურება. გიორგი 24 წუთში 17 გულა და 5 მოხსნა გააკეთა. ანდორელთა რიგებში ყველაზე შედეგიანი მაკედონიელი ფორვარდი ბოიდან სტოიანოვსკი იყო 22 გულით. შეხვედრის საუკეთესო მოთამაშე კი მასპინძელთა ბერძენი ცენტრი იანის ბურუსისი გახდა. მის აქტივში 26 გულა, 7 მოხსნა და 6 პასი იყო. ლაბორალ ყუჩამ 14 მოგება და 3 მარცხი მოაგროვა და მესამე ადგილი შეინარჩუნა. ანდურა კი 8 მოგები და 9 წაგებით მეცხრე პოზიციაზე დაქვეითდა. მადრიდის რეალი, ბარსელონა, ლონდონის ჩელსი, ევერტონის მცველის ჯონ სტოუნსის შეძენას ცდილობენ. ინფორმაციას Mail on Sunday აგვწერებს. ზაფხულის სატრანსფერო პერიოდში ლივერპულელებმა ინგლისის ეროვნული ნაკრების ფეხბურთელი ჩელსის 38 მილიონ ფუნტ სტერლინგად არ მიყიდეს. ამჯერად აღნიშნული გუნდები შეეცდებიან ევერტონის ნიჭიერი მცველის ანაცვლოდ 50 მილიონი შესთავაზონ. ბრიტანული პრესის ვარაუდით 21 წლის ფეხბურთელი გუნდს ამ ზაფხულს გამოიცვლის. ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციაში მორიგი მატჩი ჩაატარა დალას მავერიქსმა. დალასელებმა ტექსასურ დერბიში ჰიუსტონ როკეტსთან დასანანი მარცხი განიცადეს. საქართველოს ნაკრების კაპიტანს მცირე ტრავმა აწუხებს და დღეს დილის მოედანზე არ გასულა. საზას არყოფნაში დალას თითქმის მთელი მატჩის განმავლობაში ლიდერობდა, თუმცა ბოლო მეოთხედი ჯეიმს ჰარდენის და ტრევორ არიზას შესანიშნავი თამაშის წყალობით როკეტსმა 31-19 მოიგო, რაც საბოლოო წარმატების მომასწავლებელი გახდა. არიზამ 29 ქულა მიითვალა პირად აქტივში, ხოლო ჰარდენმა მორიგი 3 მაგი დუბლი გააკეთა. 23 ქულად 15 მოხსნა და 10 შედეგიანი გადაცემა. დალაში საუკეთესო 31 გულით ჩენდლერ პარსონსი გახლდათ. კარლაილის გუნდი მორიგ შეხვედრას 27 იანვარს სტეიბლცენში ლოს-ანჯელეს ლეიკერსის წინააღმდეგ ჩაატარებს. მოულოდნელად წააგო დასავლეთის ერთ-ერთმა ლიდერმა ოკლაჰომამ. სიტი თანდერმა გასვლაზე ბარკლაის ცენტრში ერთ-ერთ აუტსაიდერ ბრუკლინეთთან დათმო თამაში ანგარიშით 106-116. ნეტს ბრუკ ლოპესმა ულიდერა, რომელიც ანგარიშეც 31 გულა და 10 მოხსნა. ოკლაჰომაში კი 3 პასი დააკლდა ტრიპლავლამდე კევინ დიურანტს. კეიდიმ 32 გულა, 10 მოხსნა და 7 შედეგიანი გადაცემა გააკეთა. მარცხის მიუხედავად ოკეისი დასავლეთ კონფერენციაში მესამე გუნდია, გოლდენ სტეიტის და სან ანტონიოს შემდეგ. სხვათა შორის ვორიორსი და სპერსი სეზონის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მატჩში ერთმანეთს ხვალდილი დაუპირისპირდებიან.